თვითონ ძალიან ახალგაზრდა. გასწავლები აი ისეთი სულაა, როგორც მე სამი. აი გიგება. პოზიცია ასოციაციის ტიპოლოგიას და აი ისეთი სულაა, როგორც ასოციაცია. ამ ინსტიტუტი თვითონა ჭადრაკში არ არის ასოციაცია არ არის ზუსტი მეცნიერება. არ არის საბოლოო პროცესის მაგალითი, მაგრამ ეს არის ორფაქტორი იდეები. აი ისეთი სულები გვაქვს, რომელიც მეც გამოვიდა. რატომ ეს სულები გამოვიდა? დღეს ვართ ჩვენ, კარგები ვართ, ცუდები ვართ, აი რაც ვართ ეს ვართ. აი ძალიან ვთქვით ყველა ყოველსაძებრო ჩვენი
მაქსიმუმი გავაკეთე. როცა ეს ვარიანტები თამაშდება, მაგალითად, ბავშვმა იყო ფედერალოს სიოպես, ხო, პირდაპირ, ხო? იმ რაღაცა სხვა განცდებს არ აუყურებს უბრალოდ. არადა პოზიციაში იდეოლოგიის. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ და ბავშვებს მივეჩვიოთ სიღრმეში შესწავლას. კიდევ რა არის მინუსი? აი კონკრეტულ თემაზე კონკრეტული კითხვებით კონტროლის სტრატეგია. და რას ნიშნავს ეს? მე თუ არასდროს სვლა გავაკეთებ. კომპიუტერმა შეიძლება მითხრას, რომ ეს უნდა გეთამაშაო. ნუ თქვა პირდაპირ სვლა მითხრა, რომ პირველი სვლა არის ეს. მასწავლებელი რას ნიშნავს? მასწავლებელი პირველი სვლა უხსნას, ეს იწვება ყველაზე მთავარ სტრატეგიად, თომას იყო. ჩვენ უნდა მივცეთ რაღაცა ესეთი გეზი, რომელიც სვლას პირდაპირ და თქმა არ უჩვენებს, მაგრამ რაღაცა კომპასიური არის, ორიენტირია, რაც დაეხმარება ბავშვს. თუნდაც წინ არის ორიენტირდა, ან საერთოდ ეს არ არის ყოველდღიურში, ხისტია. და იგივე რაც უკვე აღნიშნე, თუ პასუხი არასწორია, არასდროს პასუხი ყოველთვის არის რაღაცა ვისი სწავლაც ჩვენ შეგვიძლია. ეს სამწუხაროდ კომპიუტერში გამოიწვია. მასწავლებლის მხრიდანაც კი დაუყოვნებელი უკავშირი, რომ სწორია, არასწორია, ხანდახან ხდება უკვე ასე ვთქვათ მიჩვევადი ბავშვისთვის და იწყებს ის ბავშვის უკვე განსაკუთრებულ ერთიან ამოცანებში ძალიან სწრაფად პასუხების ხმას, რომ უცებ მიიღოს მასწავლებისგან შემასება და უკავშირი. მასწავლებელთანაც კი და წარმოგვიდგეთ პრობლემები. მივდივარ. მოსწავლეს ასევე არ შეუძლია დამკვიდრდეს ამოცანაზე, როცა პასუხი უკვე მოცემულია. იმიტომ რომ შემდეგი ამოცანების დისპოზიცია უკვე გვაქვს. როდესაც ფუნქციაზე გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია ყოფნის დაუბრუნდეთ. მე მაგალითად ჩემ ბავშვებს ყოველწლიურად რომ რამდენი შევხვდება, ცალკე ბევრი გააკეთეთ, აქვს კიდევ ის სადაც აი რაღაცა თქვა ტაქტიკაზე რამე მოიწონა, ხო? ამოვიდეთ დიაგრამა და ჩავსვა. იქ სტრატეგიაზე მოიწონა, ამოვიდეთ ჩავსვა. ეს გამოსავალებისთვის ძალიან კარგი არის და თვითონ ბავშვის ინტეგრებისთვის, რომ აი ეს სილამაზე ესთეტიკა დაინახოს და ეს თავისთავად ეს მოტივაციას. სამუშაო როლზე მიდიდები, აი კიდევ ამას ვიყენებ, სხვადასხვა განწყობა წადებული, რამდენი პასუხი გონია სწორი. აი მაგალითად, ვეულის სამუშაო როლია თუ სხვა, იქ არის 12 ამოცანა. თქვა დაწერა ბავშვმა პასუხი. ვამოწმოთ და ხედავთ, რა სამში არის შესწავლა. არ ვეუბნები რომელია შესწავლა, უბრუნებს უცხოს და ვეუბნები, აბა ითხოვ რომელ სამში არის შესწავლა. და ეხლა დაგხვდით, რამდენ სასარგებლო რამეს სწავლობ ბავშვი არის. თუ ძალიან გაუჭირდა შეიძლება უთხრა, რომ აი ერთ რიგში არის მაგ ერთი ან რაღაცა, მაგრამ წესით თავიდან უნდა შევა, რაც უფრო გაუგება სიტუაციაში იქნება ბავშვი ვარჯიშის დროს, უკეთესი არის პარტიში. უკეთეს რო კომპიუტერს არ აჩვენებდა მასწავლებელი, კიდევ ერთი რამის გამოაჩვენა. მას უკეთეს სულ აი როგორ ვთქვათ, სულ არ უნდა რაღაც სიტუაცია ყოლო, აი დარწმუნებული არ მოყოლიყო არასდროს, აქვს უბრალოდ თუ არა. ანუ გარეგანი რაღაცა ქმედები, რომ ამ ფორმატით რა კომპიუტერმა ითხრა, ხო აქ უბრალოდ არ უნდა ყოფილიყო. სულ გავგებიაში, სულ თავისი ტვირით უნდა ეხერხვალო. ისეთი გამოწვეულია მაგის კარგიც და საერთოდ ეს ინდოელები, რომ აი ამაც რა. ხო, და რა თქმა უნდა, საუბრის განხილვა შეუძლებელია და ამითი ეხლა იკარგება დიდაქტიკური ისიც მიზანის და საერთოდ სასწავლო მიზანის, რომ ჭადრაკის თამაში შევიწოთ, ესეც იკარგება. კი ბატონო, ბოლოს ვიზუალიზაცია, ვიზუალიზაციაზე ვფიქრობ, ინფორმაცია და ახალმადია როლში, იმიტომ ხედავ და წარმოვიდგენ მომავალს და ეკრანზე ამოსვლის დროს კიდევ ეს ამხდება, იმიტომ რომ ბიოსკოპს ვაკეთებ და უკვე ჩანს დამთავრდა. მაგალითად, აი ესეთი ამოცანებით, არ ვიცი, კარგი მაგალითია თუ არ არის, თქვა შეშობენ
შეიძლება ვიყო. მაგრამ თუნდაც ამ მაგალითში თქვა ხედავთ, რომ ეგრე არის აღნიშნული და იწამს, აი მექანიკურად მithumetes ეს თუ არის რაღაც მეათე ამოცანა, ან 15 ამოცანა. ხო, უკვე ხელი როს თვითონ ის და აჭერს პასუხს, ხო? უფ რაიონი ალბათ ის არის დამცველის მოშორება, იქ ამაზე, ევაზე, ეტულება და ლაზერზე. გადის ეს ყველაფერი, მაგრამ ლაზერი აერთი არ გვაქვს ლაზერი ერთ-ერთი შესაძლებელი არც საკუთარ. შეიძლება ლაზერი აერთი უცებ სიმოვხობს მიდაგვას ხას რომ ვარდე გამოჩე შავაზგეთში. და მე ლაზერი ერთ-ერთი ბოლომდე აი რაც მე ვისაუბრეთ ჩვენ გათვისაზე განმარტებაზე დიდი და გუშინ ხომ ბოლომდე უნდა იყოს ვარიანტი ეს აქ არჩევა. Так, ვიდეო დასვნა, შეგაფასებია. ანუ ხელისთვის კომპიუტერთან მუშაობას ერთი შეხედვით უპირატესობა აქვს. მაგრამ და შეიძლება რაღაცები აღმოიფროს, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად არის უკვე ხელოვნური ინტელექტი არა მარტო სხვას თავაზობს, არა მარტო არასწორია, არამედ გიხსნის. რომ აეცვა გარემოებისთვის რომ დაემოწვა უცეულო, ხო? გამოყვა ფიგურა, გამოყვა ცენტრი და მათ დაემოწვა ეფექტურას. და ეს საუბრები უკვე არის. ხელოვნური ინტელექტი ამას ნიშნავს. ამიტომ წერენ ესენი რომ შეიძლება რაღაც მომენტში მივიდეს იმ დონეზე რომ ძალიან დაიშიფროს ეს ყველაფერი და ნაციზმის პრობლემის ამოქმედებას. მაგრამ ზოგი პრობლემა ხოლმე კომპიუტერისთვის არის დამახასიათებელი და იმათი აღმოფხვრა არ შეუძლებელია. იბათ, მოკლედ აი ასე და ეხლა გადავიდეთ მასწავლებლებზე. ბავშვის მოტივირება, კომუნიკაცია, შეფასებები და ასეთანწმებელი რჩევები. მასწავლებელს რომ მნიშვნელოვანი აკისრია ამას ვეძახო ორი არ არსებობს ბავშვებმა უნდა ისიამოვიდევაც პროცესით და ასევე ისწავლონ მეტისად თამაში. აუცილებელია დადებითი დამოკიდებულება და ყველაზე რთული რამეა რომ უნდა ვიფიქროთ რომ თითქოს ყველა მოსწავლე მოტივირებულია და ყველა შეუძლია და აქვს სრული გარკვეული დახმარების საშუალება გაუძლებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვიცი რომ თქვენ ბევრი ძალიან დიდი სტაჟი გაქვთ უკვე მასწავლებლის ეს ერთი მხრივ გამოცდილებას ნიშნავს, მაგრამ მეორე მხრივ უკვე ცოტა გადაახვევს. მაგრამ ასე ფიქრი არის აუცილებელი. ისეთი მაგალითები შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ვერც იწარმოებია. ყველა ბავშვი ესეთი უცებ არ იშლება. თვით მაგის კასეტი ჭადრაზებში სამი ოთხი არიან ბავშვები დებმა გააგზავნეს თამაში და მაგუსა რაღაც ცოტა ხნის მერე უთხრა არ მაინტერესებს არ მომეწონა თამაში. ამის ცოტა კარგი არ მოხდა დებმა განაცხადეს თამაში. და დებს ხედავდა ხოლმე თანხმობა და გარკვეული პაუზის შემდეგ მამა ისე მომიდაო ჭადრაკის თამაში. დაბრუნდა გიარა იმის მერე შეუჩერებლად მიდის წინ და წინ. ანუ ამით ის ხდება. ჩვენ ვერ გავსახავთ თავი ყოველთვის უნდა თუ არა. არ მოწოდებული ამისთვის თუ არა. ბავშვი არის პატარა კოკორი, ის უნდა დაიშალოს. ბევრი რაღაცა უშლის კიდეც, გარემოების, მშობლების, რა მინიმუმი რაღაცა მომეჩვენა. შეიძლება იმ მომენტში არ დაიშალოს. მე მყავდა ზუსტად მაგალითად კიდე სამუშაო ეს მოსწავლეები ჩაბეულებული დაძმა აი როგორ ჩვეულებრივი მოწოდებების ვერ არ მიღწევ რაღაცა მოხდა ცხოვრებაში ტრაგიკული სამწუხაროდ რაღაც აი უცებ გახდნენ უცებ მოწითდნენ ფაქტობრივად ერთ თვეში ვერ წარმოიდგინე ტრაგიკული თამაში ვერ წარმოიდგინე ბიჭი დიდოსტატი გახდა ბიჭი 10 წლის იყო რომ ჩინელი დიდოსტატის უძღვნა გოგო უჭკვიანეს აი უჭკვიანეს მე და გოგო სპეციალური დიალოგი ჰქონდა ჩვენი თვალებით ძალიან მოყარდა ის გოგო
საერთოდ არ ლაპარაკობდა და ამას დავიწყდა უნიჭიერის ყველაფერს ჭადრაკის თამაში სწავლაც ესეთი როგორც როგორ ეხლა ამით ის ხამისია რომ რაღაც მოხდა ჩვენ ცხოვრებაში უბრალოდ როდის გაიშლება ბავშვი ჩვენ არ ვიცით ამიტომ თავიდან ძალიან მოთმინებით ვიდა და ძალიან სიყვარულით რაღაც ყველაფერი შეიძლება პრობლემატური იყოს ბავშვი აი მაგალითად ავიღოთ რომ ვიღაცა ბავშვი იცით რომ დადის სპორტზე მაგრამ აქვს ADHD ვთქვათ დიაგნოზი ეხლა ვიტყვით რომ ხო არა კაია ეს ადაპტაციას კი ნიჭიერია მაგრამ ახლა პრობლემა ვერ ზის რაც სულ პასკასა და სულ რაღაცა უვარდება სულ რაღაცა საჭმელო არა ხო თან აი ჩვენ დასწრდა გაკეთებას გავაკეთე ხო ჩვენს რა ვიტყვით თავდადოს ვინ იყო მაიკლ ფელპსი მაგალითად ცნობილი მოწმობა რომელიც იყო საშინელი სინდრომი ჰქონდა ADHD-ის. მაგრამ იცით რა ლეგენდარული მოწმობა. ფედერერი იყო საავტომობილო. ეხლა რომ გალავტობის და ის ნაცვლება ხო? ავტომობილო კორზე შეურაცხყოფას აკეთებდა რაღაც ჩოვნის განდეველი ისა. აი, უბრალოდ წამოვიდნენ ვინმე ჩვენ მოსწავლე ავიღოთ, რომ აი ესე კი ნიჭიერია, მაგრამ აი რაღაც საძებნად იქცევა. შეიძლება დამოუკიდებლად. მაგრამ პროდიუსერები კი არის სხვა შემთხვევებიც, მაგალითად ერთი გოგო იყო, სახელი სკოლაში სულ მოძრაობა, სულ და მასალაში გამოიძახეს შოვრები რომ რა წარყარეთ ფსიქოლოგთან რა შეიძლება. მივიდნენ ფსიქოლოგთან, ფსიქოლოგი ესაუბრება ეს გოგოის ეს პრეგმატურად არის ამაშობა ალაპარაკობს და ფსიქოლოგი ის რომ ერთი წუთით მერადები იყო გავართ. და გასვლის წინ ჩართავს რადიოს. რადიოში რაღაცა მუსიკა იყო. გავლენ და შუშიდან უყურებდა. და ბავშვმა როგორც კი დაინახა და გავიდა და მუსიკა დაიწყო ისეთი მოძრაობების კეთება დაიწყო, რომ ფსიქოლოგი უყურებს და დედამისს განებით ამბობს თავი. ეს გოგო არ მოწოდება. ეს გოგო გახდა პრიმა ბალერინა ბრიტანულ ბრიტანულ ეთნიკურ ესე შეიძლება რა თქმა უნდა ეს მას ამიშნავს რომ ყველა ბავშვი აუცილებლად დაგაკეთებს ჩვენ ის სპეციალური პროექტება მაინც უნდა დაგაკეთოს ხო ასე რომ ჩვენ მოთმინება არის აუცილებელი ძალიან საჭირო რამდენიმე წლის მანძილზე მაინც აი უკვე როდესაც ერთ-ერთი ნამის ხალხი არცაფაური მახსოვს სპორტის ახალგაზრდა სპეციალისტს მე მგონი ამერიკული იყო ერთ-ერთი ძველი ეხმარება ერთ სპორტსმენს და ნუ იმ სპორტსმენს თუ რაღაცა არ გამოსდის თან ცოტა ჯიუტია ის არის და ბოლოს აი ეს ძველი ფილმის გავაშო ეხმარება და რომ ვეღარ აღწევს ნუ ვერადადებში ამერია და ეს ის გაზდა უწევს რომ დამეხმარე რომ დაგეხმარო აი ისინი მოქმედებენ აი ამზადებ ერთი ამზადებ სისტემატის დიდი ნანახი აი გადარებულია დამეხმარე რომ დაგეხმარო აი მე მაგალითად ეს მგონია თუ ამ დონემდე არ მივალთ გასაზრდელი ნიჭიერ ბავშვთან ხო არავითარ შეიძლება თუ ეხლა იმის მერეც აი მივედი მაგალითად რაღაცა არ გამოდის ნუ არ გამოდის მაგრამ დროზე ადრე ხელის გაშვება არავითარ შეიძლება მოთმინების დაკავება ჩემი აზრით არანაირად არ შეიძლება და ძალიან ბევრი ბიოგრაფიაც ამას აჩვენებს რომ ზუსტად ვის სჯეროდა ბოლომდე შემდეგ რაღაცას აღწევს თამაში ჭადრაკის გაყოფილის მთავარი ნაწილია, მაგრამ არასასურველია გაყოფილი მხოლოდ ამას მოიცავდეს. ბავშვები რა თქმა უნდა ეთხოვიან, მაგრამ ჩვენ სულ უნდა გავხსოვდეს, რომ ჭადრაკი უნდა გახდეს ინტელექტუალური სპორტი.
და მსდომა ამ სტიმულაციო და აუცილებლად. რაც შეიძლება მოტივაციას. სოფლის მოყოლება სამწუხაროდ ცოტა ხანს გრძელდება და ჩვენ გიძლოთ უნდა ვიყოთ, მაგრამ ეს საწყისი მიზნობა გრძელდება. და უნდა ვიზუალურ მოტივაციის გასაგები. ეს არის აუცილებელი. იმიტომ თავიდან თავს უყვართ ეს სტატუსი ფიგურები იქნა, რადგან მოდი აიყვანა, მაგრამ რომ ის მე დავალებებამდე და ასე შემდეგ და უკვე ხედავთ რუტინაში გადადის, ყველაფერი მეკავება. სხვადასხვა ანანს აქვს ნახავი, რომ იმდენი დავალება უნდა მიცე ბავშვს, რომ ძალიან არ გადაგიჭრო, იმიტომ რომ მოტივაცია რა დაიფაროს. განსაკუთრებით პირველ წლებში. აი პირველი 2 წელი მინიმუმ არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვისთვის. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება არც შედების ჭუღური, არავითარ შემთხვევაში. ის იშლება ჯერ. შეცდომას აკეთებ, შეცდომა ჩვეულებრივი აღარ შედეგი არ უნდა მოთხოვოთ. მე მესმის რომ ჩვენ აი კონკურენციას არის თვალებს შორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ჩვენ შეთანხმებით, აი რაღაცნაირად ასეთი ეროვნული შეთანხმება გვექნება, რომ აი ვეცადოთ, რომ მხოლოდ ჯანმრთელი კონკურენცია იყოს, რომ ბავშვები შეეჯიდო. აი ჩვენ გავამეფებთ მას თავი. ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო, ძალიან ბევრი ბავშვი იღუპება ზუსტად ამ პირველ წელიწადში. და მოტივაციის გარდაც არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს ექიმპერის შვენიერი ნახავი, რომ თუ გემის აშენება გინდა, ხალხს შეეწყვეტ, ის და ფიზიკის შესაძლებლად, არამედ ასწავლე ამ ადამიანებს ნამდვილ დიდი უსხაზლოსისა და ისინი შეძლებენ აშენებენ ამ გემს. ძველი მასწავლებლები მაგალითად იყო, რომ აი ძალიან სულ ისტორიებს უყურებდნენ სხვა რაღაცა ცხოვრებიდან, გამოჩენი ადამიანების ცხოვრებიდან ასე შემდეგ. რაღაცა ოცნების მომენტიც იყო. დღევანდელ დღეს ჩვენ მე ვისაც ვცდილობ დაგვაკეთოს ბავშვებს, არც ერთ ოცნება არ აქვს, რომ სოფლიო ჩემპიონი ან რაღაცა გამოვიდეს. მე მაგალითად არ ვიცი. ოცნება ის ჯამია, რომ გაჩვენოს ეგეთი კი არის. მაგრამ მიზანია, აი ეს ჩემპიონატის ლაპარაკი, იმაში მიზანი კი არ აქვს ჩემპიონი. ჩვენ უბრალოდ ოცნებობ ცუდი გამიგით, იმიტომ რომ უბრალოდ აი ეს გადადა და რა კაია ეს რო ჩემპიონი გავხო. მაგრამ მიზანი არ არის. მიზანი სულ სხვა რაღაცაა. ამაზეც მე მინდა ცოტა ჩვენი განიცადოს. იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩვენ დიდოსტატებს ხანერად უნდა წავაგინოთ, ჩვენი ლეგენდების ხანერად წავაგინოთ, ჩვენც ალბათ ცოტა სხვანაირად უნდა ვიყოთ. მე არ მგონია რომ ჭადრაკის პოპულარობა და იყო ეს ერთი რამე შეიძლება, მაგრამ ჩვენ ვერ ვიყავით, რატო ასე შეგვიძლია. რა ვიცი, მე ზინდოდი. იმიტომ რომ რატომ მომყავდეს მე მაგალითად რაღაცა ინდორი მოგაკეთე. აი რატო მაგრამ მომყავს რა იმათთან სხვა და ისინი რასაც ამბობენ იმას არ აკეთებენ. რაც შეეხება მოტივაციას, არსებობს მოტივაციის ორი ტიპი, ეს არის შინაგანი და გარეგანი. შინაგანი მოტივაცია მომდინარეობს ადამიანის შიგნიდან, მოტივებიდან და მიღებებიდან და გარეგანი ის არის როდესაც ამჯერებს მისაღებად ან სამწუხაროდ დაჟდის თავიდან ასაცილებლად გაკაკამსკის მაგალითად ალბათ ყველას გვახსოვს როგორც დაინტერესებს ცხოვრება. მაგრამ ეხლა რა ხდება აქვს? ორი მოტივაცია არის, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად გარეგანი უნდა გადავიდეს შინაგანში. თორემ ბავშვები გაუწევს. მხოლოდ ამით როდესაც მისაღებად ან დაჟდის თავის ასაცილებლად ეს მუდმივი სტრესული პრობლემა არის და ამას ყველაზე მარტივად ვთქვათ, რომ ბავშვი ვერ გაუწევს. და რაც შეეხება შინაგან მოტივაციას ძალიან საინტერესო რამ ახასიათებს ერთი, რომ თუ შინაგან მოტივაცია ბავშვს და მე კიდე ჯილდოებს თავაზე სახის გაკეთებისთვის, ხო? რაღაც კარგად აშუქებს. მოტივაცია უამრავია.
ანუ თუ შინაგანი აქვს და მე ამისთვის ჯილდოს გავხსნ. ეხლა რაღაცა გამახსენდა ერთ ცოლ-ქმარზე გააკეთეს ექსპერიმენტი. სხვა ასაკში იყვნენ უკვე. ეს ცოლ-ქმარი ყოველდღე ერთმანეთს ექსპერიმენტი აკეთებდა. ეს ცოლ-ქმარი ყოველდღე ერთმანეთს ეუბნებოდა, როგორ მიყვარს, მე შენ მიყვარხარ. მთელი გულით, მთელი არც იყო დაგურებულები, რომ მე არ გამოვტოვებია. და მე უცებ ერთ-ერთ მაშინ ისმევა, რომ ვაუ, ესე გამოდის, რომ ამდენი წელია, რომ ყოველდღე ერთმანეთს უნდა მე შენ მიყვარხარ. და ვარ, რა მაგარია, მოდი ეხლა ის გავიგოთ, რომ მართლა ცეცხლი არ გამოვაჩვენოს. ვარი, სულ და კარგა ფასი ყველაფერი. იმიტომ რომ რაღაც მომენტში ეხლა ამაზე გამახსენდა, მე მგონი გავს მაგალითი ამას, იმიტომ რომ შინაგანი ის მოთხოვნება იყო და აქ გარეგანი რაღაცის რომ ვა ყოველდღე ვაკეთებ ისე და მოდი აბა ყოველდღე რაღაცა სპორტული მომენტი თუ რა ვიცი რაღაცა შედგა. გაფერხდა. ყველაფერი გაფერხდა. და აი ეს არის ზუსტად მე ქართულად არ ვიცი ეს ცნება როგორ არის შეიძლება აი მე ჩვენ ფსიქოლოგმა თუ შეიძლება ამ თემას მე როგორც ვიპოვე საერთოდ რეცეპტი მას ზე გამოცემის ფენომენია თითქოს აი ეს ისე მე ისედაც მინდა ამის გაკეთება და შენ ჯილდოს თავს ოღონდ ნახეთ ჯილდოში არ ითვლება სპონტანური ჯილდო ანუ მე რაღაცა შეიძლება გავაკეთე და უცებ რაღაცა ჯილდო მივიღებ ეს არის აი მე ორდინასტატიონები შემდგომას გააკეთე ამას მოხდა და არა ბავშვი აღშუნება მოტივაცია ეს დამფუძნებულია რომ ეს ნებდება მე ჩავყოს თუ შინაგან მოტივაციაზე დაყრდნობით აი უდიდესი კონსორტია რომ გამოსის ნაკლებ სამოტივაციო ჭრილებს ნაკლებად ოფანდება ყურადღება უფრო მიინტერესებულად საკუთარი შესწავლის მიმართ იმიტომ კი არა რომ არ ვაინტერესებს ჩვენ სწავლობთ ვიცი ეს ის რომ სწავლობთ იქნებით მეტად ორიენტირებული სწავლასა და ჯონის ამაღლებაზე გახდებით სწავლებული და რა თქმა უნდა მაყოფილებაც იმედი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის კიდევ ის რომ ეს ციტატა მაქვს ზუსტად ინდორი წვრთნელისგან ჩემი აზრით შედეგი ჭრილს გავს და ჩვენი ძალისხმევა ჩვენი სხეული ძალისხმევა სხეული შედეგი ჭრილი და როცა მივდივართ ჭრილი მოყვება ჩვენ კი არ მივყვებით ჭრილს არამედ ჭრილი მოყვება ანუ ძალისხმევა უნდა იყოს წამყვანი და შედეგი მე მოყვება როგორც ჭრილი ძალისხმევაზე უნდა იყოს მთელი ყურადღება და მთელი კონცენტრაცია და არა შედეგი ჩინელი რომელი ჩემპიონი იყო სუმერო მაგალითად გოგოები რომ გახდნენ ყოველთვის ცნობილები არა ერთი გოგო გახდა ერთი ჩემპიონი ორსული იყო თუნდაც მატჩს რო თამაშობდა და თან რაღაცა მეშვიდე იყო მაგრამ დიდად აიტოვოდა მოცედა ხოლმე როგორ იყო მატჩი მე თქვა დახურვალე რომ ორსულად და გამიგდა ყველა რომ რამხელებისაზე წახდებოდა ბავშვი ექსპერტი საერთოდ ამბობდი შედეგს. მე მაინტერესებდა დაფაზე გახდებოდა და ფიგურები, აი როგორცა დამალაგებინა, რა იქნებოდა უკეთესი, რა იქნებოდა უფრო ლამაზი და ასე შემდეგ. ინტერვიუებია კალსენს თამაში და გამოდის მოგებული ხდება რეპორტერებმა, მომდოცა ორი თვით ადრე ხოდეს დაფარება და თქვენ გახდით ჩემპიონი და კალსენს თქვი მართლა არც იცი. აღხურავს ეს ყურადღების გამტარებელი მომენტები არის აი და ჩვენ კიდე პატარა ბავშვებს რომელსაც ისედაც ძალიან დიდი სტრესია მარტოსია დაფასდა სტრესი არის ყოველ ზღვაზე მე ხომ მაგ დიდი სტრესი დავუდგა მე მგონი გავჭარბა და რა თქმა და გავიშვი საათეს და ხალხს უყურებდა და ვიღაცა უყურებს ესე გავიდა თუ არა აი დაწუნებული ვიყავი ისეთი უცებ რაღაც მომეჩვენა ვარიანტში რომ ვაგები არა და ფიგურა უზრდები და რაღაცა არის დახურვის და ნებავერ ბავშვებს ძალიან დიდი სტრესი აქვს ისე საყოველთაო კონსტიტუცია რომ მას უცოცხლი რაღაცა მიტრია მეორე მეთება აუ მეტი უყურები მიხდება რაღაც მიწიწდება ერთი ოთხი აუ გულსა იმართება იცი ძალიან ისეთ ხეში არის ძალიან დაწუნებული
იმისთვის, რომ ყველაფერი გაუგოთ ამ თავზე გადავუხავთ, მაგრამ ჩვენ უნდა ვისმენთ რა ის ქვეშ არის. და იქ კიდევ არც მწვნელია გვერდზე რომ უცხოს, მიდი, აბა შენიცი. არც მშობელია, არც გუნდია დამხმარე და კომაგები. მარტო ის აწყალი და წარმოგიდგენთ დაბაზიდან რომ გამოდიხარ, ერთ მოსწავლეა გამოდის, აი უკვე ესე გამოდის, იმიტომ რომ ასე უყურებს შოულს, იმიტომ რომ იცის რომ იქ ამავე არაფერთ არ შეუძლია, თებს აჭრის, არაფერთ არ შემოქმედება. ამ დროს უკვე შეუძლებელი. კიდე აი ეს ცოტა დამჭა მეგონი. ხო, ну фокусировано на этом процессе და შედეგზე, ლექცია და კიდევ არის ჯერომ ბრუნელის თეორია, რომელიც სპირალური სწავლებაც მისი არის, რომ სწავლება დაიწყოს საწყობილი ისე, რომ მასწავლებელი შესაძლებლობას აზრებს მოსწავლეებს თავად აღმოაჩინონ ძირითადი პრინციპები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქტიურად უნდა იყოს ჩართული დიალოგში. თქვენ მოწამეთ რა მოიწამეთ პრინციპი ალბათ ხარ კიდევაც თუ ყველა ნაწილი მაინც ამაში ძალიან საინტერესო რაღაცაა საუბრობ. მით უმეტეს თუ უკვე მოტივირებულები არიან რომ აი რაღაცები თორე განახარჯა და რაღაცები ძალიან საინტერესო რაღაცებს აკეთებენ. და ეს კიდევ მნიშვნელოვანია ისიც აი გოლისაც აქვს მაგრამ რომ ჭადრაკის თამაშს ვერ გასწავლია. ჭადრაკის თამაში უნდა ისწავლო. ეს არის სულთა ხმად ვირადი გამოსვლილი. არისტოტელეს თქმა მეგონი, აი რაღაც ესეც მოგეწყვეტ, შემთხვევა იყო, რომ მოკლედ რაღაცა ცოდნა არის, რომელიც ექსკლუზიურად წერტადა. მოკლედ ერთი ძალიან მაგარი მასწავლებელი ასწავლის მეორეს ძალიან მაგარ რაღაცას. და გამოჩენილად განათლებული არის და გამოჩენილად ბევრი რამე ისმის ამას. და უცებ ეს მასწავლებელი მთელი თავის სწავლებას გამოაქვეყნებს. და ეს ეჭვება ამას რა ქიმიაკაც, მე ხო ექსკლუზიურად მასწავლები და რატო გამოვიქნია. და ის პასუხი ზუსტად ამას, რომ კითხულობს ერთნაირად, მაგრამ იგებს ყველა სხვადასხვანაირად. თუნდაც გაგვაცეცო, თუნდაც ეხლა ჩვენ შეხვედრაზე, ხო? ერთი და იგივე ტექსტი ისმის ყველას. მაგრამ ყველა თავისებურად იხარშება, ყველაფერი თავისებურად ჯდება ყველას თავში, ხო? ზუსტად ეს არის ჭადრაკი. მასწავლებელს ერთი და იგივეს ასწავლის ყველას, მაგრამ იქ ხდება. და ამის სტიმულირება უნდა გავაკეთოთ ჩვენ. ზუსტად ამ დიალოგებით, ჩართულობით და ასე შემდეგ. შეკითხვების დასმა არის ძალიან მნიშვნელოვანი და რჩევებიც არის, თუ როგორ ჩამოაყალიბოთ ეს შეკითხვები, რომ არ უნდა ვკითხოთ ორი რაღაცა ერთად. თუ აი მაგალითად როგორ შეგიძლიათ გადააჩნიოთ და რას ემუქრებიან მაშინ თემები. უნდა იყოს ცალსახე. ბავშვთან ესე არის საჭირო. და ისიც არ უნდა იყოს, რომ მაგალითად მოსწავლეთს ვერ ვფიქრობ, რომ უნდა გავწიოთ და მასწავლებელი ამბობს, რომ ხო ძალიან კარგია, იმიტომ რომ უჟეხუძე უსაფრთხო იქნება და შემდეგ ქიშის გამოცხადება შეუძლია. მასწავლებელმა ხო ყველაფერი. ჯობია ამას შეკითხვები დავუსვათ. შეკითხვების დასმაზე კიდევ ხო აი აქედან მარტო ერთ რაღაცას ავიღებ, რომ შეკითხვების დასმის მნიშვნელოვანი მიზანი არის ის, რომ მივიცეთ მოსწავლეებს საშუალება, ასე წერია, თემა ფიქრის დახმარებით დაიწყოს. და დახმარებაზე კიდევ რა ტიპის შესწავლები არსებობს. აი მაგალითად ამ პოზიციაში ხედარი D5-ის ვა. აი გადაგეთ ჩვენ საუბრობთ მაგალითად, რომ ხედარი D5 თუ ხედარი E2, აი ეს ორი სხვა რომ შევაფასოთ, ხო? რა თქმა უნდა ხედარი E2 უფრო ძლიერი სხვა, ვიდრე ხედარი D5. მაგრამ თუ თემა არის დაცვა, ხო? ბავშვმა გაიგო თემა, ვინც ხედარი D5 ითამაშა, იმან თემა გაიგო. და ხედარი E2 ვინც ითამაშა, სწორედ ორი გააზრდეთ ეს რომ თემა ვერ გაიგოს.
უთხრათ რომ ყოჩა რომ შენ დაიცავდეს რაც კარგი დააკეთე ის უნდა უთხრათ. ჩვენ ბავშვი მაგალითად რომ გადაწყვეტავს რომ დედიკოს რაღაცა საჩუქარი გაუკეთოს და შევაწამებებში პატარა და დაიცავს ფილს ამოიღებს, იმას ამოიღებს რაღაც და მინდა ცხოვა დავიწყო და რომ რაღაცა გამოუცხო. და დედა რომ სახში მოვა და სამზარეულოს შევა და რაღაცა კოშმარი ხდება და რაღაცა მოჭრები ნახევარ შიგად მიცემს. და დედა ჭკუაზე არ არის, რომ ამდენი რაღაცა არის. ой, რა უნდა გავაკეთო? ვეჭუბო? თუ არადა თუ არ ჭუბო, შეგვიძლია ეს გავაკეთო, ხო? მაგრამ ამაში არის ზუსტად საქმე, რომ ხან ის ჩვენ უნდა უთხრათ, რომ რა გააკეთა სწორად და რა გააკეთა არასწორად. თორე ჩვენ თუ ვეჭუბეთ, იმას ცხოვრებაში აღარ უნდა ჩვენთვის მე რაღაც საჭირო გაგება. იმიტომ ის ვერ გაიგებს. აგურ იგებს რაღაცებს. მე თუ ვეჭუბე, ის როგორ დაიწყოს, რომ არა ის უნდა გამეკეთებინა, მაგრამ ეს რა უნდა გამეკეთებინა რაღაც. თვითონ ამას ანახს ვერ გააკეთებს. იგივე ხდება ჭადრაკში. უნდა ვესმოდეს, რომ იქ ნოლია და აგურაგო რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა არის კარგი, რა არის ცუდი, ჩვენ ნელ-ნელა ამას ყველაფერს ვარვარს და საქმის ხოში შევხვდით. და ბოლოს წინ არის საჯარო ჩვენი მასწავლებლს, ესე იგი გთხოვთ დაწყებით შეისწავლოთ ეს სახელმწიფო ძალიან გთხოვთ აი განსაკუთრებით პირველი ნაწილი არ ვფიქრობ რომ პირდაპირ გაყოფილებიდან გადავხვდეთ და ასე შემდეგ. რამდენიმეჯერ შეიძლება დაგვიგეთ საკითხვა, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. კარგად მოიცადეთ საკუთარი გაყოფილები, მხოლოდ იმ შემთხვევაში გადავხვდეთ, თუ დარწმუნებული ხართ, რომ აი ის სისტემა, რაც მანამდე ისწავლეთ, აი რაც აკეთებ ეს სისტემის სიმღერა. ყოველი გაკვეთილის შემდეგ გაგვიქვი და გაანალიზეთ ჩატარებული გაკვეთილი, იქნებ რაღაცა განსხვავებული ინფორმაცია საჭირო და ბოლოს ამაზე თქვენი პროფესიული ცოდნა მაღალ სტანდარტამდე მუდმივად ეცადეთ